მოგესალმებით, დღეს საინტერესო ცხრა ფაქტ შემოგთავაზებთ შავი ხვრელის შესახებ. არ არის საჭირო ასტროფიზიკოსობა იმისთვის, რომ შავი ხვრელი იცოდეთ რა არის. პირიქით, ან თითქმის ყველა მიცით ალბათ, და ძალიან საინტერესო მახასიათებლები აქვს. იმდენად საინტერესო, რომ ძალიან იშვიათად თუ ესეთი რაღაცა შეგხვდებათ საერთოდ, ან გაიგებთ ამის შესახებ და მოდი ვთქვათ. პირველ რიგში, რა არის შავი ხვრელი? შავი ხვრელი არის მატერია, ან მატერიაში იგულისხმება ნებისმიერი რაღაცა, რაც ძალიან მჭიდროდ ეკვრის ერთმანეთს და არის ძალიან ბევრი, ძალიან პატარა მონაკვეთში განთავსებული, ძალიან პატარა ფართობზე განთავსებული, ძალიან მჭიდროდ, და იმდენად ძლიერი გრავიტაციის მატარებელია ეს მასა, მატერიის მასა, რომ თუ კი რაც აი ამ მასაში შევა, იქიდან ვერაფერი ვერ გამოდის და ვერაფერი ვერ აღწევს. მათ შორის ვერ აღწევს სინათლეს, ანუ სინათლეს იჭერს. აქედან გამომდინარე ქვია მას შავი ხვრელი. იმიტომ რომ მიანათოთ, შავ ხვრელს ვერ გაანათებთ. გამომდინარე იქიდან, რომ თუ მიანათებთ სინათლის ხიებს, ამ სინათლის ხიებში თან დგას, დაიჭერს, უკან აღარ გამოუშვებს და თქვენ ვერ დაინახავთ ვერაფერს. ეს არის შავი ხვრელი. მეორე, ყველაფრისგან შეიძლება თუ არა რომ აქციოს შავი ხვრელი. კი, ყველაფრისგან შეიძლება რომ მივიღოთ შავი ხვრელი, თუ რაღაცა ძალიან დავპრესავთ, ანუ ძალიან პატარა მასად თუ აქცევთ რაღაც დიდს, მივიღებთ შავ ხვრელს. მაგალითად, დედამიწისგან რო შავი ხვრელი მივიღოთ, დაახლოებით 5 სანტიმეტრამდე უნდა დავაპატარაოთ, შეიძლება კიდე უფრო ნაკლებამდე, და ანუ წარმოიდგინეთ, ამ ხელა დედამიწა აი ესე დონეზე უნდა დაპატარავდეს, რომ პატარა შავი ხვრელი მივიღოთ. აი ეს არის შავი ხვრელი, ან წარმოიდგინეთ რამდენად კონცენტრებული მასა, რომ რა არის რამდენიმე სანტიმეტრი, და ეს რამდენიმე სანტიმეტრის შავი ხვრელი რომ მიიღო, უზარმაზარი 10,000-ობით კილომეტრის ფართობის მქონე მატერია უნდა დაპრესო. ანუ ძალიან ძალიან მჭიდროდ განთავსებულია მატერია შავ ხვრელში. მესამე არის ლაბორატორიაში, მაგალითად არის ხოლმე შიშები, რომ ვიღაც მავნე და ბოროტმა გენიოსებმა რომ შექმნან შავი ხვრელი და შემდეგ რაგუშველება და ასე შემდეგ. მანდ ორი სიურპრიზია. ერთი ის არის, რომ შავ ხვრელს აკეთებენ უკვე. მეორე ის არის, რომ ეს შავი ხვრელები, რაც ლაბორატორიაში კეთდება, საშიში საერთოდ არ არის. რაშია საქმე? საქმე იმაშია, რომ იმდენად პატარაა ეს შავი ხვრელი, რომელიც შეუძლიათ რომ მეცნიერებს შექმნან, იმდენად პატარაა, და ლაბორატორიულ პირობებში რა შავი ხვრელი შექმნას შესაძლებელია, იმდენად მცირე ზომისა, ანუ უზომოდ მცირე ზომის, ძალიან პატარა ზომის არის, და ესეთი შავი ხვრელი აორთქლდება და ანუ აფეთქდება რაღაც წამის მეასედებში. ანუ იმდენად არასტაბილურია შავი ხვრელი, რომ იმაზე საუბარი, რომ რაღაც საფრთხე შექმნას საზოგადოების და ხალხისთვის ზედმეტი, ანუ ეს შავი ხვრელი არაფრის თანდგმას არ იწყებს, არაფრის არც გადიდებას და ზრდას არ იწყებს, ფეთქდება მაშინვე, იმიტომ რომ არასტაბილურია. ანუ შეიქმნება რაღაც წამის მეასედის განმავლობაში და ეგრევე მერე აფეთკდება, აორთქლდება ის, რომ ვერც გავიგებთ ამას ჩვენ, და არის ძალიან პატარა, ანუ უზომოდ პატარა, მოკლედ თვალისთვის უზომოდ პატარა, თვალი ვერ შეამჩნევს, რა თქმა უნდა. აი ესეთი შავი ხვრელების წარმოქმნა ლაბორატორიაში ხდება, მაგრამ რეალობაში რომ რაღაც ამ შავმა ხვრელმა პრობლემა შექმნას, მაგის შანსი არ არის. შემდეგი ძალიან საინტერესო არის, ყველაზე მეტად აი ჩემთვის ეს ფენომენია, რაც ძალიან საინტერესოა, რომ თუ შავ ხვრელს მიუახლოვდები ძალიან, მაგრამ ზღვარს არ გადახვალ, ანუ გიგანტურ შავ ხვრელთან თუ მიხვალ ახლოს, მაგრამ event horizon-ი ქვია ზღვარს არ გადახვალ, იმდენად შენელდება შენთვის დრო, რომ თითქმის გაჩერდება. რას ნიშნავს ეს? ახლა ავხსნი. ანუ შენ ჩვეულებრივ, ან შენი საათი ჩვეულებრივ იმუშავებს, შენი ბიოლოგიური საათი ჩვეულებრივ იმუშავებს, მაგრამ აი ამ შავ ხვრელს ვთქვათ მიუახლოვდი, გაჩერდი 5 წუთი და დაბრუნდი უკან დედამიწაზე. აი დედამიწაზე რომ დაბრუნდები, დედამიწაზე შეიძლება გასული იყოს უკვე რამდენიმე 1000 საუკუნე. ანუ აი ამდენ დრო შენ სინამდვილეში შეიძლება დაყო იქ 1 წუთი, და დრო იმდენად ნელდება იქ, უსასრულოდ შენელებულია თითქმის,
უზარმაზარი შავი ხვრელთან ახლოს. ოღონდ, რა თქმა უნდა, ივენთ ჰორაიზონი ან ზღვარი არ უნდა გადაკვეთო. თუ ზღვარს გადაკვეთავ, შავი ხვრელი ჩაგითრევს და იმ შემდეგ უკვე აღარაფერი აღარ ეშველება ადამიანს. მარა თუ მივა ახლოს და გამობრუნდება უკან, იმდენად დიდ დროს მოიგებს, რომ აქ გასული იქნება ძალიან ბევრი საუკუნე და ძალიან ბევრი დრო. რა თქმა უნდა, ეხა ეს ჰიპოთეტურია, მარა სიმართლეა. და ეხა ვის ჭირდება ეგეთ სიმართლე, შეიძლება არც არავის, იმიტომ რომ თუ აქ ყველა და ყველაფერი ამოწყვეტილი დაგხვდა, მათ შორის დედამიწაც აღარ დაგხვდა, რა დგინდა ხო სადნა დაბრუნდე. მაგრამ თვითონ აზრი ეგ არის, რომ იმდენად შენელებულია იქ დრო, რომ იქაური ერთი წუთი შეიძლება აქაურ ათასწლეულებს უტოლდებოდეს. აი ძალიან საინტერესო ფენომენია მოკლედ, რაც ანუ დროის შენელება შეუძლია შავხვრელს, გამომდინარე იქიდან, რომ უზარმაზარი გრავიტაციული ველი აქვს, ძალიან ძლიერი. მეხუთე, სამი ზომის შავი ხვრელი არსებობს. ერთ პირველს ეძახიან პრიმორდიალურ შავხვრელებს, რომელიც არის პატარები, და ეს არის მაგალითად აი ატომის ზომის შავი ხვრელი, თქვათ, რაც შეიძლება შეიქმნას ლაბორატორიაში. ძალიან პატარა შავი ხვრელი, ანუ ეს არავის არაფერს არ უშავის, მოკლედ აფეთქდება თავისთვის ისე, რომ ვერც გაიგებ, ვერც შექმნას ვერ გაიგებ და ვერც მის დაშლას ვერ გაიგებ თავისთვის, მოკლედ. მეორე არის ვარსკვლავური შავი ხვრელები, დიდი ვარსკვლავები, როცა კვდებიან, შავ ხვრელებად იქცევიან, კოლაფსირებენ თავის თავში. ანუ როცა ვარსკვლავი ფეთქრება, დიდი ზომის ვარსკვლავი როცა ფეთქდება და ასრულებს სიცოცხლეს, შემდეგ ის მატერია იმდენად დიდი გრავიტაცია აქვს, რაც რჩება, რომ იწყებს თავის თავში კოლაფსირებას. საწვავი აღარ აქვს, ანუ აღარაფერი აღარ ფეთქდება. შესაბამისად აღარაფერი არ იცავს იმას, რომ უსასრულოდ თავის თავში კოლაფსირდეს, პატარავდება, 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 ბოლოს შავი ხვრელი წარმოიქმნება. ეს დიდ ვარსკვლავს ახასიათებს, ანუ მზერო დაასრულებს თავის მოღვაწეობას, მზისგან არ წარმოიქმნება შავი ხვრელი, იმიტომ რომ მზე საშუალო ზომის ვარსკვლავია, უფრო მომცროსკენ, ანუ არ არის მზე დიდი ვარსკვლავი, აქედან გამომდინარე მზისგან შავი ხვრელი ვერ წარმოიქმნება. და სუპერმასიური შავი ხვრელებია მესამე. სუპერმასიური შავი ხვრელები არის გალაქტიკების ცენტრში, ჩვენი გალაქტიკის ცენტრშიც არის უზარმაზარი შავი ხვრელი, რომლის გარშემოც სავარაუდოდ ჩვენი გალაქტიკა ტრიალებს. ანუ უზარმაზარი შავი ხვრელი და ეს სუპერმასიური შავი ხვრელები არის აი შავი ხვრელი, რაც გეუბნებით, რომ მასთან ახლოს რომ მიხვიდე, რომ გამობრუნდე მერე, აქ უკვე ძალიან დიდი დრო იქნება გასული. სად მეექვსე საინტერესო ფაქტი, ყველაზე ახლო შავი ხვრელი ჩვენამდე რომელია და გვემუქრება თუ არა რამე საფრთხე დედამიწას ჩვენთანკავს თუ არა. პირველი პასუხი არის ის, რომ არაფერი საფრთხე არ გვემუქრება. ყოველ შემთხვევაში უახლოესი სამ დმც იარსებებს არანაირი საფრთხე არ გვემუქრება. და მეორე არის 20,000 სინათლის წლით მოშორებით არის ეს შავი ხვრელი, აი ძალიან შორს არის, მოკლედ რა, უზარმაზარი შავი ხვრელია, მაგრამ ძალიან შორს არის, იმდენად შორს არის, რომ ჩვენ არანაირ და აი ამ ძალიან დიდ შავ ხვრელებს ისახასიათებთ, რომ არ არიან ძალიან საშიშები. ანუ თუ მის ახლომახლო არ მოძრაობს რამე და ივენთ ჰორაიზონს არ გადაკვეთს, ანუ ზღვარი აქვს რაღაცა, იმას თუ არ გადაკვეთს საშიარა, ანუ ისე არ არის, რომ რაღაც დაძდებდეს ყველაფერს და ისრუტავდეს როგორც ფილმებშია ხოლმე, ეგრე არ არის. ანუ შესაბამისად აი ესე ვიცხოვრებთ მშვენივრად, მოშორებული ვიქნებით შავი ხვრელისგან 20,000 სინათლის წელიწადით და შეიძლება მივახლოვდეთ, გავხდეთ რაღაც 19,000 სინათლის წლით, 1000 სინათლის წლის მერე, შეიძლება არც, და ეს შეიძლება ეს დაშორება უფრო გაიზარდოს, არავინ არ იცის მოკლედ. გამომდინარე იქიდან, რომ სამყარო ვიცით, რომ ფართოვდება. ხო, შემდეგი, ანუ რამდენად საშიშია შავი ხვრელები, შავი ხვრელის შემადგენლობა რო თქვათ, აქედან მივხვდებით რამდენად საშიშია შავი ხვრელი. შავ ხვრელს აქვს გარეთა პერიმეტრი, შემდეგ აქვს ივენთ ჰორაიზონი, შემდეგ აქვს მატერია. სინამდვილეში შავი ხვრელი არის, როგორც გითხარი, ძალიან მჭიდროდ კომპაქტურად განთავსებული მატერია. ეს არის გული შავი ხვრელის,
Event Horizon-ი არის ზუსტად ის ნაწილი, რომელიც ნაწილის შიგნითაც უკვე რაღაცებს თანთქავს. Event Horizon-ის გარეთ არაფერი არ ხდება. ანუ თუ რაღაცას არ ესვრი მოგლეთ შავხვრელს და იქ Event Horizon-ი არ გადაკვეთა იმან, მაშინ შავხვრელი არ ჩაყლაბავს, მაგრამ შავხვრელს ის ახასიათებს, რომ შავხვრელის გარშემო ესე ორბიტაზე დადიან, ხომ დადიან, მე უახლოვდებიან, უახლოვდებიან და ბოლოს შეიძლება Event Horizon-ი გადაკვეთოს რამემ და ასეთ შემთხვევაში კი ბატონო შეიძლება ჩაყლაბოს, მთელი გალაქტიკაც კი, ანუ და შეიძლება ჩაყლაბოს ვარს რაღაც მზის სისტემა და ამდენად დიდი რაღაცები ჩაყლაბოს შავხვრელმა. გიგანტურ შავხვრელებზე საუბარი, რა თქმა უნდა. მაგრამ ასევე ძალიან საინტერესო ის არის, რომ შავი ხვრელი არ არის ისეთი რაღაცა, რომ მარტო რაღაც ენერგია და მასა შედიოდეს და იქნა არაფერი არ გამოდიოდეს. შავი ხვრელიდანაც გამოდის რაღაცები და მაგაზეც გეტყვით. შემდეგი არის, შავ ხვრელს შეუძლია დროის და სივრცის დეფორმირება. ან მის გარშემო აი როგორც ბადეში რო ბურთს შააგდებ და ბადე რო ჩაიღუნება, იმით ბურთის ძალით რო ჩაიღუნება, აი ესე გადაღუნავს დროს და სივრცეს შავი ხვრელი, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი გრავიტაცია დიდი შავი ხვრელებზე, რა თქმა უნდა, საუბარი. და შემდეგი არის, სუპერმასიურ შავ ხვრელებს შეუძლია დაბადონ ვარსკვლავები, მარტივად რო ვთქვა, ამოაფრქვიონ ვარსკვლავი. როცა შავი ხვრელი ძალიან დიდ მასას შთანთქავს, თვითონაც ამოხეთქავს, ანუ ვეღარიტევს ამ ძალიან დიდ მასას და ამოხეთქავს ამ ძალიან ძლიერ ნათებას, მატერიას და ენერგიას ერთად და შეიძლება ეს ამოფრქვევა იმდენ დიდი იყოს, რომ ამან დაბადოს ახალი ვარსკვლავი. აი ეს არის შავი ხვრელი. ანუ შავ ხვრელი მარტო არ იღებს, არამედ გამცემიც არის. და ბოლოს რა მოძდით შავ ხვრელებს, როგორ ამთავრებენ სიცოცხლეს შავი ხვრელები? შავი ხვრელები კვდებიან. როგორ კვდებიან შავი ხვრელები? ჰოკინგმა აღმოაჩინა სხვადასხვაგვარად, ჰოკინგის გამოსხივებით, ანუ შავი ხვრელები მუდმივად ასხივებენ, ჰოკინგის რადიაცია ქვია, ჰოკინგის გამოსხივება და ბოლოს ორთქლდებიან და ქრებიან. აი ეგ არის როგორც ოღონ ძალიან დიდი დრო ჭირდება ამას და ასე ასრულებს შავი ხვრელი ცხოვრებას და სიცოცხლეს და მოღვაწეობას. ეს იყო შავი ხვრელების შესახებ, რაც მინდოდა მეთქვა. მადლობა რომ მისმენდით. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ. თუ მოგწონთ ჩემი არხი, გამოწერეთ. მადლობა ყურადღებისთვის.